მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის ორაკულის გაშლა ასე თემაზე. რაზე ამახვილებთ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ საჩქაროდ? რა უნდა იყოს თქვენთვის პრიორიტეტული და ამ დროს რაზე ამახვილებთ ყურადღებას? ნახოთ. Zogadat როგორ ხედავს აბა ლენორმანი თქვენს ცხოვრებას? Როგორ ხედავს? Ნახოთ აბა. Მოაპყარეთ ყურადღება. Შეიძლება სწორედ თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს გაშლა, რასაც დღეს თქვენ ნახავთ. Როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას დღეს? თქვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტული არის მამაკაცი, თქვენი პარტნიორი. აბა ვნახოთ. Მამაკაცი, რომლის ყურადღებაც. აბა ვნახოთ, როგორ არის მომართული თქვენკენ, ვნახოთ. სიყვარულის სავზე, კი ბატონო. Მაგრამ ზოგადად საერთოდ რომ იცოდეთ, ქოთნის ყვავილები დიდხანს ვერ ხარობენ. Ამიტომ ვაგრძელებ შემდეგ. Ამ სიყვარულს მოყვება პრობლემა. Შეიძლება რაღაც უსიამოვნება, შეიძლება რაღაც კამათი. ნახოთ აბა, რა სიძლიერეს იქნება ეს კამათი და რამდენად იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, თქვენს ოჯახზე. Კი ბატონო, ეს პირდაპირ ოჯახზე იმოქმედებს, ფუძეზე, სახლზე, თქვენს ურთიერთობაზე. აი ნახეთ. Ძალიან ისეთი რყევები იქნება ოჯახში. რაღაცა ფუძე, ფუძეს ეხება ეს გესმით. აი ეს მამაკაცთან არის დაკავშირებული ეს ფუძე, აი ამ სახლში, აი ამ ოჯახში. აი რაღაც ისეთი უსიამოვნებაა. აბა ვნახოთ შემდეგ, აი ეს მაინტერესებს, ეს როგორ განეიტრალდება, რისი საშუალებით. აი ამ უსიამოვნების განეიტრალება შეგიძლიათ ისევ თქვენ. აი შეხედეთ, თქვენ შეგიძლიათ ამის განეიტრალება და ამოხვედით აი აქ. გამოვიდა შერიგება თქვენი და მისი. Თქვენ შეგიძლიათ რომ მოაგვაროთ აი ეს საქმე და ჰარმონიზირება რომ მოახდინოთ მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით და მეტი მიტევებით, მოდით. თუნდაც ამ კაცმა რამე დააშავა, ну, რა უნდა დაეშავებინა, ხო, თქვა ღალატის მეტი, ხო? Უნდა მიუტევოთ, იმიტომ რომ აი ამ ურთიერთობის გახლეჩამ შეიძლება გამოიწვიოს აი ამ ძირზე, ოჯახზე. Am ოჯახზე დიდი ზეგავლენა. Გესმით? Da, იცით რა არის ისეთი ოჯახი ჩანს აქ და ისეთი ურთიერთობა, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაირღვეს. Ნახოთ აბა შემდეგ რაზე ამახვილებთ ყურადღებას და რას უნდა მიხედოთ საჩქაროდ? Აბა ვნახოთ. Ну, საჩქაროდ. Აბა ვნახოთ, რას უნდა მიაქციოთ ყურადღებამ? Რას უნდა, რა რაღაცა მოდის თქვენკენ, რაღაცა გიახლოვდებათ? Aha. Ძალიან ფრთხილად იყავით ახლო მომავლიდან, მოდის რაღაცა ესეთი სიტუაცია თუ ესეთი ადამიანი, მოდით აბა შევეკითხოთ, ეს ადამიანია თუ სიტუაცია? Რასთან არის დაკავშირებული ეს ხიტრა ეშმაკობა? ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან. აი ნახეთ, ეს ზოგადად ეს არკანი დაკავშირებული ფინანსებთან. ფინანსებთან დაკავშირებით რამე დანაკარგს არ ქონდეს ადგილი. პირველ რიგში აი ამას მიაქციეთ ყურადღება. კარიერა, სამსახური, ფინანსები, აი ამასთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად. ეს არის რჩევა, როგორც აი პრიორიტეტი. პრიორიტეტი, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ასე თემაზე, რაზე ამახვილებ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ საჩქაროდო? აი ამას უნდა მიაქციოთ საჩქაროდ ყურადღება. Amas, გესმით, რომ რაღაცა
ფინანსური გადინება არ მოხდეს და ამან ეს იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზედაც გესმით რაღაცაი თითქოს ოჯახზე რაღაც პირად ურთიერთობაზე იმოქმედებს პირდაპირ კავშირშია ეს რაც შეეხება თუ აქ გავაგრძელო კიდე მოდით გავაგრძელებ გამოსვლა მოდით აი ამ problemidan როგორ ხედავს ლენორმანი როგორ გამოხვალთ თქვენ ამ პრობლემიდან უნდა ახოთ აგა შევხედოთ პირველი ვარიანტი ადგილი აქვს მზაკვარ ადამიანს რომელიც ძალიან დიპლომატიურად შემოდის თქვენ ცხოვრებაში ფინანსებთან დაკავშირებით გამახვილეთ ყურადღება არენდოთ ყველას და წინდახედული ნაბიჯები გადადგით წინდახედული რაღაცა სირთულეები მოგერით ფინანსურ სფეროში. აი შეიძლება რაღაც საკანონმდებლო ორგანოსთანაც კონდეთ ადგილი ან არ ვიცი საგადასახადო თუ რაღაც აი ამდაგვარი რაღაცა დაწესებულებასთან არის დაკავშირებული აი ეს ფინანსები და ეს ყველაფერი. და კიდე რა ვთქვათ კიდევ აქ მოდით ისე დავუბრუნდეთ პირად ურთიერთობას. Piradi urtiertoba, iam ragața, usiamunebis mere, rogor gagrzeldeba, pirad urtiertoba, stan tak av shirebit, ak siahlebi chans, siahlebi da siharul. Pirad urtiertoba și aris mșidova. Ubrot, pirvelic și sačkarot, miakciet uradeba, ariera samsahusta pinaseps. Es pirveli variantistis. Anu ese igi saubrob aset temaze. Raze amakhvilebt uradgebas da sinamdvileshi ras unda mikhedot sachkarot. Meore varianti. Raze amakhvilebt uradgebas da sinamdvileshi ras unda miaktsiot uradgeba sachkarot. Aba rogor khedavs Lenormani tkvens tskhovrebas. Rogor khedavs O, კმაყოფილება ბედნიერება. Აბა ვნახოთ. Razi amakhvilebt uradgebas sinamdvileshi. Აბა ვნახოთ. Razi amakhvilebt uradgebas. Თქვენ amakhvilebt uradgebas, შეიძლება ითქვას აი ახლა ამ ეტაპზე. Აი ძალიან ხართ ისე მოდუნებული და ცხოვრების დინებას მიყვებით. Და თქვენ დარწმუნებული ხართ რომ აი სულ ესე იქნება. Ну რაღაცა ისეთი რელაქსის პერიოდი გაქვთ. Sul ese ikneba, ese kmaqopilebashi. Modit vnakhot aba, sul ase ikneba. Aba vnakhot, ra moichkaris tkvenken. Raze unda gaamakhvilot tkven quradgeba ekhla, sinamdvileshi. Ra moichkaris tkvenken. Raze unda gaamakhvilot. Akat chans ragat saganondeblo organo. Aba vnakhot, ra unda takedan. Ეს არის დაკავშირებული მამაკაცთან. Აინახეთ. Ამოვიდა მამაკაცი ამ საკანონმდებლო ორგანოდან. Რაღაც აი სად რაღაც აი ამ პიროვნებასთან გექნებათ ურთი საქმე, აი ამ პიროვნებასთან. Და ჩანს რაღაც დაწესებულება და ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში შემოდის ძალიან ისე მზაკვრულად. Მზაკვრულად და ძალიან ფრთხილად იყავით. Aba vnakhot, rastan dakavshirebit. Aba vnakhot. Rastan dakavshirebit. Akats amovida finansebi, iseve rogorc pirvel variantshi. Mzakvrula tken tskhovrebashi shemodis pirovneba finansebis interesit. Es sheileba iqos partneri. Sheileba. Sheileba iqos partneri mamakatsi. Ragatsa finansuri interesi aks mas. Ai amas unda miakciot pirvel rigshi sachkarot uradgeba. Sheileba uke aseti adamiani tken tskhovrebashi arsebobs. Kho da tken kide amakhvilebt uradgebas ragatsa. Aba modit vnakhot tken razi amakhvilebt uradgebas. Razi amakhvilebt tken uradgebas. Ai, შეიძლება თქვენ უკვე ამჩნევთ ამას, ამჩნევთ, მაგრამ ეს არის თქვენთვის როგორც ტაბუ დადებული რაღაც ინფორმაცია. Ამას საკუთარ თავსაც უმალავთ, თითქოს. თითქოს საკუთარ თავსაც უმალავთ ამას, რასაც ამჩნევთ ამ პიროვნებას. გესმით? Მოდით ნახოთ ამ პიროვნების გულწრფელობა თქვენს მიმართ. Ну, პრინციპში გამოჩნდა კიდევაც მისი გულწრფელობა.
am pirovnebis interesi amodis sul finansebi, sul finansebi, sul finansebi, da, inahet, inahet, rogor amovida. Finanseb ziaris da interesebuli, mitacebaze, gatacebaze, tan amovedros sheileba esambavit kven gaugot da ragaț ăsta șișis factori, șișis vibrațiebiți da datrealdes am urtiertobași șișis. Vnahot aparamdinat șiarcent თქვენ amas. Vnahot. Rogor khedavs Lenormani. Ramdinat șiarcent თქვენ amas am finansul gadinebas. Nu răvătă mesajul săhit chance. Ară didat cu un ariacte urept amasând dacă avșirebit ariacte urept. Da modi tu năhot abat cu un idamu gide bule bam pirovne bis mimart rogoria vnăhot. Tu un idamu gide bule bam pirovne bis mimart vnăhot. Tu un idamu gide bule tu un icut snobebi. Ai acasamo vida ai es. Tu un idamu gide bule bat tu un icut snobebi năhet. Rogori mșuidobiani damokidebuleba gaqt am pirovnebastan. Miuhedavat imisa rom tken gznobt mis interesebs am finansur interesebs. Ai nahet. Icit ra ari tkveni aseti mșuidobiani damokidebulebit. Izidavt mșuidobas am urtiertobashi. Kholot da kholot mșuidobas. Es zalyan kargia, zalyan kargi. Aba tkven rom gamoichinot shurisieba, es kho saertot daangrevda amurtiertobas. Modit vnahot aba tkveni ertatqopnis perspektiva vnahot. Tkveni ertatqopnis perspektiva amaze aris saubari. Aris amaze saubari da ainakhet ze gza, gza, romelits aris tkveni miznebis miqcevis. Ai am urtiertobasan dakavshirebit. Mi ar vici kha tken rasapirebt, ra gaqt chapikrebuli am urtiertobasan dakavshirebt, magram chans gza, anu gamosavali, romelits romsas miqavkhart tkenis survilebis asrulebastan. Ai am urtiertobastan mimartebashi. Ai iseti iqo es meore variantits. Ekhla ar vici ra kitva davsva. Modit shevekitkhot pirveli variantistvis, izo pirveli variantistvis, tkveni shishebis ait ari mimartuli. Isev da isev shishebs da shekhsnebebs davubrundet. Tkveni shishebis ait ari mimartuli. Aba vnahot pirveli variantistvis. Anu razi aktsiot uratqebas ris ra mimartulebit. Pirveli variantistvis. Shishi, shishi rom ar dakargot bedniereba. Bedniereba ar dakargot. Ai amisi șiși, gaut țalian. Nu e bednire, pa ugue, tkven icit, șeliba e gos bednire, pa sa sa marul urtiertoba, anat armat ebuli kariera, ai amisi șiși, gaut, aba vnahot, ramdina taris, gamartlebul e tkveni șiși, ai am tkven ciana pictan. Da ușot, ai șiși, bi ramdina taris, si martle, logicuri, logicuri, realoba și ramdina tcteba. Ce mă cargo? Ezi da parul informații, avna hotaba. Arara, nahet, pirikit, gasa repician, spirul variant, isus sau grob, irvel variant sau grundi. Gasa repician, tkenit armat ebis, gasa repi, romelic, es gasa repi robot, irvel, irda pe nimic nu obit, iar naga e gotehla. Es aris, ragat gza, șepcev tken unari, sașualeba, intuiția tundat, rom gaxnat aies gzat kven tschovrebashi, gaxnat romelits amdenkhas iqo chaketili da qarebs miğma chans bednireba, simshvide, siqnare, idilia, gesmit idilia. Shegizliat es arkani daskrinot da sheinakhot ai am kitkhvasan, shegitkhvasan dakavshirebit, risvi, risi geshiniat tken. Nurapri shishi nu gaqt chemu kargo, ubralot unda imokmedot, unda iaktivrot da ai es bednierebis karebit, tkven unda monakhot isev tkven tviton.
თქვენ უნდა მონახოთ და თქვენ თვითონ უნდა მოარგოთ ეს გასაღები. Ეხლა ამაზე გამახსენდა, ჩემს ბავშვობაში იყო ესეთი ფილმი ბურატინოს თავგადასავალი და იქ პაპა კარლომ რომ აღმოაჩინა თუ ბურატინომ რომ მონახა ეს კარაბას ბარაბასის ეს დამალული რაღაცა დარბაზი ძველი თეატრი, საბავშვო თეატრი, ულამაზესი. ხო და ბურატინომ აღმოაჩინა ეს რაღაცა ძველი კარები, გასაღები მოარგო და რო გახსნა ეს ჯადოსნურ სამყაროში აღმოჩნდა. აი ზუსტად აი ასეთი ვარიანტია აქაც. თქვენ უნდა მოარგოთ აი ეს გასაღები, რომელიც თქვენშივია, ეს არის ინტუიცია, ხედვა, თქვენი ნაბიჯები, გონების თვალს მიაქციეთ ყურადღება, აი მესამე თვალს რო ეძახიან. Da, ai მიყევით იმ თქვენს ინტუიციას, თქვენ აუცილებლად გახვალთ გზაზე, აუცილებლად გახვალთ აი იმ კვალზე, რომელიც შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში ახალ ბედნიერებას, ახალ სინათლეს, ახალ სიხალისეს. Რა შეიძლება მეორე ვარიანტსაც ასე დავასრულოთ. მეორე ვარიანტისთვის რისი გეშინიათ მეორე ვარიანტისთვის. რისი გეშინიათ? ყველაზე მეტად გეშინიათ აი ამ დაბრკოლების, აი ამ უსამართლობის, აი ამ სიცივის, აი ამ გულქვაობის, რაც ხდება დღეს თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ მოდით, აქ არის პერსპექტივა, რომ თქვენ გადალახოთ. უბრალოდ რთულია, რაღაცა პრობლემა არის. Ვნახოთ აბა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ გადალახოთ თქვენ. Კი ბატონო ჩემო კარგო, რაღაცა პარტნიორთან ერთად, სიყვარულით, თანადგომით, თქვენ ამ პრობლემას გადალახავთ. Არის კიდევ, აი ნახეთ. Აქ ჩანს პარტნიორი, აი ეხლა უკვე დალაგდა ეს ინფორმაცია. თქვენ გეშინიათ რაღაცა პარტნიორ თქვენ საყვარელ ადამიანთან, ჩაფიქრებულ ადამიანთან ურთიერთობის გაფუჭების გეშინიათ. აი ნახეთ, აქეთაც არის სალიკლდე, ცივი სალიკლდე და აქეთაც ხომ მოღრუბლული. Და აქედან, ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია ინფორმაციის ამოღება ასეთნაირად, რომ თქვენ გეშინიათ ამ თქვენი პარტნიორული ურთიერთობის რღვევის და გაფუჭების. მაგრამ აქვე ჩანხართ თქვენ, როგორც ვხედავ მე, ეს არის ქალბატონისთვის განკუთვნილი ეს გაშლა, აქვე ჩანხართ თქვენ და აი ამ ქალბატონს ეხება. თქვენ უკვე ამოდიხართ აი აქ სინათლეში, გესმით? აი რაღაცა ეს ველი, ნეგატიური ველი გადაივლის თქვენს თავს და უკვე გადიხართ სამშვიდობოს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას როგორ ხედავს ლენორმანი. ლენორმანი, რომელიც სტაბილური. Კარგით, მოდით აქ გავჩერდეთ, მაშინ ჩვენ ახლა ძალიან შორს მივდივართ და ეს უკვე პერსონალურ გაშლას დაემსგავსა, პერსონალურად ტაროს გაშლას. Კარგით, შემოკარგება, ესე იგი გაიშალა ორ ვარიანტად ლენორმანი და ვისაუბრეთ ასეთ თემებზე. რაზე ამახვილებ ყურადღებას და სინამდვილეში რას უნდა მიხედოთ? საჩქაროთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლენორმანის გაშლა. ასეთი იყო ჩვენი ტაროს გაშლა დღეს. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ამაზე. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343 599577343. ვიდეოს ქვემოთაც წერია თუ სად და როგორ, რომელ აპლიკაციებში მოხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. ასეთი პერსონალური გაშლები არის ფასიანი და უფრო დაწურილებით მოგახსენებთ, როცა დამეკონტაქტებით პირადად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.